მოგესალმებით ყველას. განვაგრძოთ გაკვეთილი ნომერი 23, რომელშიც საუბარი იქნება ისევ future simple-ზე. ამ შემთხვევაში საუბარია utilisation, რაც ნიშნავს გამოყენება. ანუ ნახავთ future simple-ის გამოყენების მაგალითებს. დავიწყოთ დიალოგის კითხვა. Avant une réunion délicate. დელიკატური შეხვედრის წინ. Bernard არის კაცის სახელი და ამბობს. Tu penses que Jean-Marc viendra? შენი აზრით Jean-Marc მოვა? Tu penses ნიშნავს შენ ფიქრობ? ან შენი აზრით? Julien პასუხობს. Oui, j'espère qu'il viendra. კი, იმედი მაქვს რომ ის მოვა. S'il ne vient pas, თუ ის არ მოვა, nous ne pourrons pas prendre de décision. ჩვენ ვერ შევძლებთ გადაწყვეტილების მიღებას. Bernard ამბობს. Mais il sera en retard, comme d'habitude. მაგრამ ის დააგვიანებს, როგორც წესი. Comme d'habitude, ვიცით რომ არის როგორც წესი. Julien. Eh bien, on l'attendra. რას ვიზამთ, დაველოდებით. Bernard. Tu crois qu'il sera pour notre projet? გგონია რომ ის მხარს დაუჭერს ჩვენს პროექტს. ანუ être pour ნიშნავს რაღაცისთვის მხარდაჭერას. pour არის თვის, ანუ ის იქნება ჩვენი პროექტისთვის. ეს ნიშნავს რომ ჩვენს პროექტს მხარს დაუჭერს. Julien პასუხობს. Non, je ne pense pas. არა, ასე არ ვფიქრობ. Il sera probablement contre. ალბათ ის უარზე იქნება, ანუ წინააღმდეგი იქნება. Il dira que nous n'avons pas assez réfléchi. Tu verras. ის იტყვის, რომ ჩვენ არასაკმარისად ვიფიქრეთ. ნახავ. Tu verras ნიშნავს აი ნახავ. Bernard. Et Philippe? და Philippe? Il sera là? ის აქ იქნება? Julien. Oui, il sera là. Bernard. Il sera contre notre projet lui aussi? ისიც ჩვენი პროექტის წინააღმდეგი იქნება? Julien. Je ne crois pas. არ მგონია. Si nous sommes suffisamment clairs et fermes, il ne sera pas contre. თუ ჩვენ ვიქნებით საკმარისად ნათელი და ferme როგორც წესი არის მტკიცე მყარი. მაგალითად décision ferme არის მტკიცე გადაწყვეტილება. Il ne sera pas contre. ის არ იქნება წინააღმდეგი. En tout cas, ყოველ შემთხვევაში, il sera intéressé. ყოველ შემთხვევაში ის იქნება ეს მას დააინტერესებს, ან იქნება დაინტერესებული. Bernard. Alors, comment est-ce que nous présenterons les choses? Bernard ეკითხება. მაშ როგორ წარმოვადგენთ les choses არის რაღაცეები, ასე ვთქვათ. როგორ გავაკეთებ პრეზენტაციას? Julien. On pourra commencer par les résultats du trimestre. Julien პასუხობს. შეგვიძლია დავიწყოთ ტრიმესტრის ანუ შედეგების თუ შეგვიძლია დავიწყოთ ტრიმესტრის შედეგებით. Tout le monde posera des questions. ყველა დასვამს შეკითხვას. Cela prendra au moins 1 heure. ეს 1 საათი მაინც გაგრძელდება. Après, nous ferons une petite pause pour le café. შემდეგ ჩვენ გვექნება პატარა პაუზა ყავის დასალევად. Et enfin, nous présenterons notre projet. და საბოლოოდ ჩვენ წარვადგენთ ჩვენს პროექტს. Si Jean-Marc dit que notre travail est trop superficiel, თუ Jean-Marc იტყვის, რომ ჩვენი სამუშაო არის ზედაპირული ზედმეტად, je demanderai à Philippe son opinion. მე Philips შევეკითხები მის აზრს. Je connais Philippe. მე ვიცნობ Philips. Il restera très calme. ის დარჩება ძალიან მშვიდი. Il nous posera des questions simples et intelligentes. ის ჩვენ დაგვისვამს კითხვებს მარტივსა და ჭკვიანურს. Bernard. Pour les questions techniques, si tu veux,
je pourrais répondre. თუ გინდა ტექნიკურ შეკითხვებზე მე გავცემ პასუხს. Julien, bonne idée. Კარგი იდეაა. Quand tu parleras, cela impressionnera Jean-Marc parce que tu connais parfaitement ton sujet. კარგი აზრია, როდესაც შენ ისაუბრებ, ეს ჟან-მარკზე შთაბეჭდილებას მოახდენს, რადგან შენ ძალიან კარგად სრულყოფილად იცი შენი საგანი. Sheni thema. Bernard, oui, mais si Jean-Marc refuse vraiment. Bernard-ი კითხულობს. კი, მაგრამ თუ Jean-Marc-მა ნამდვილად უარი თქვა, Julien, à ce moment-là, am dros, je demanderai à Grégoire de venir. მე ვთხოვ Grégoire-ს რომ მოვიდეს. S'il est là, tout le monde l'écoutera. Et Jean-Marc fera comme tout le monde. თუ ის აქ არის, ანუ საუბრობარია გრეგუარზე, თუ ის აქ არის, ყველა მას მოусმენს და ჟან-მარკ ისე მოიქცევა, როგორც ყველა. ისე როგორც ყველა მოიქცევა არის il fera comme tout le monde. ანუ ზმნა faire comme tout le monde არის ისე მოქცევა, როგორც სხვები. Bernard, je vois. Et quand tout le monde sera d'accord, nous sortirons le champagne. Bernard ამბობს, გასაგებია ვხედავ და როდესაც ყველა იქნება თანახმა, ჩვენ გამოვიღებთ შამპანურს. ანუ ზმნას ოხწიაღ არის გამოსვლა და ამასთანავე თქვათ არის გამოღება, გამოჩენა. თქვათ je sors le champagne არის შამპანურის ფოთლის მოტანა და მაგითაზე დადება. Enfin, j'espère que tout ira bien. მოკლედ, იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად ჩაივლის. Je suis un peu inquiet quand même. მე ცოტა შეწუხებული ვარ მაინც. Inquiet არის შეწუხებული, რამეზე როდესაც დარდობ. Inquiet არის მდედრობით სქესში და quand même არის მაინც. Julien პასუხობს. Mais non, tu verras, tout se passera bien. არა, ნახავ, ყველაფერი კარგად ჩაივლის. გადავიდეთ გრამატიკულ ნაწილზე. Utilisation du futur simple. მარტივი მომავალი დროის გამოყენება. Le futur simple exprime un futur relativement incertain. რაც ნიშნავს, მარტივი მომავალი გამოხატავს საკმაოდ ისეთ მომავალს, რომელიც შედარებით რომელიც სათუოვანო არ არის დაზუსტებული. Comparer. შეადარეთ. Ce soir, je vais téléphoner à mon ami. Am საღამოს მე დავურეკავ ჩემს მეგობარს. C'est certain, c'est mon intention. ეს არის დაზუსტებული და ეს არის ჩემი intention არის ჩანაფიქრი. ანუ ეს ნიშნავს, რომ ამ საღამოს მე მეგობარს დავურეკავ. ეს არის გადაწყვეტილი და ხელი თუ არაფერმა არ შემიშალა, აუცილებლად გავაკეთებ ამას. მაგრამ მეორე წინადადება, ce soir, je téléphonerai peut-être à mon ami. ამ საღამოს შეიძლება მეგობარს დავურეკო. C'est probable, mais incertain. ეს ნიშნავს, რომ ეს ალბათ, ანუ ეს შესაძლებელია, მაგრამ ზუსტი არ არის. ანუ შეიძლება დავურეკო მეგობარს ამ საღამოს, შეიძლება არ დავურეკო. დაზუსტებით არაფერი არ ვიცი. და როდესაც მომავალში დაზუსტებით არ ვიცით, ვამბობთ ზმნას futur simple-ში. ხოლო როდესაც მომავალი დაზუსტებით ვიცით, იმ შემთხვევაში თუ ყველაფერი ჩვენი გეგმის მიხედვით წარიმართება, ამ შემთხვევაში ვიყენებთ futur proche-ს, რომელიც იუღლება დამხმარებნა aller, ანუ წასვლის დახმარებით. მესამე წინადადება, nous irons probablement dans les Pyrénées. ჩვენ შეიძლება წავიდეთ პირინეებში და ბოლოს elle prendra peut-être un taxi. მან შეიძლება ტაქსით იმგზავროს.
Le futur proche est généralement utilisé par მარტივი მომავალი ძირითადად გამოიყენება შემდეგ შემთხვევებში. La météo. La météo ნიშნავს ამინდის პროგნოზი. ანუ, როდესაც ვაცხადებთ ამინდის პროგნოზს, ჩვენ არ ვიცით, მართალია გვაქვს პროგნოზი, მაგრამ არ ვიცით, რამდენად გამართლდება. შესაბამისად, დაზუსტებით არ ვამბობთ და ვიყენებთ futur simple. წარსულ მომავალს. Il fera beau. კარგი ამინდი იქნება. მართალია ჩვენ ვფიქრობთ, რომ კარგი ამინდი იქნება, თუმცა შეიძლება მოულოდნელად გაწვიმდეს და ჩვენი ვარაუდი არ გამოდგეს სრული სიმართლე. Il y aura des nuages, des averses. Les astrologues, les médiums, etc. შემდეგი გამოყენების მაგალითია ასტროლოგია, მედიუმები და ასე შემდეგ. ანუ, თქვათ 2021 წელი მორიელისთვის იქნება ძალიან კარგი წელი. ჩვენ ასე გვგონია, ჩვენ ვართ ასტროლოგები და გვგონია, რომ ეს წელი ასე იქნება, ვარსკვლავები ამას გვეუბნებიან, მაგრამ შეიძლება სულ არ აღმოჩნდეს სიმართლე, რადგან ყველაფერი შეიძლება მოხდეს და არ არის ეს ზუსტი მეცნიერება, ამიტომ როდესაც 100%-ით დარწმუნებული არ ვართ და ეს თქვენი ჩანაფიქრი არ არის, ამ შემთხვევაში ვიყენებთ futur simples. ანუ vous partirez en voyage, vous serez riche, ესენებ და ასე შემდეგ. გაემგზავრებით, მდიდარი იქნებით და ასე შემდეგ. Célèbre ნიშნავს ცნობილს. Les médias. მედიაში, ანუ ჟურნალისტებიც ხშირად იყენებენ futur simples. მაგალითად, le premier ministre rencontrera, annoncera პრემიერ-მინისტრი შეხვდება, გამოაცხადებს და ასე შემდეგ. ანუ ვიცით, რომ ის ასე გეგმავს, მაგრამ შეიძლება მოულოდნელად რამე გადაიდოს. ამიტომ ვუშვებთ იმის შესაძლებლობას, რომ ეს ასე არ მოხდეს და ვიყენებთ futur simples. და ბოლოს, les annonces d'emploi. emploi არის სამუშაო, ანუ სამუშაოს განცხადებები. Vous serez responsable d'une équipe de 20 personnes. თქვენ იქნებით 20 ადამიანისგან შემდგარი ჯგუფის ხელმძღვანელი, პასუხისმგებელი პირი. Responsable ნიშნავს პასუხისმგებელი პირი. და როდესაც ვკითხულობთ ანონს სამსახურის ძიებისას, ხშირად HR-ები წერენ ხოლმე, თქვენ იზამთ ამას, თქვენ გააკეთებთ ამას, თქვენი მისია იქნება ეს და ყველა ეს ზმნა იქნება futur simple-ში, რადგან არავინ იცის თქვენ აგიყვანენ თუ არა ამ პოსტზე. შეიძლება უკეთესი სამსახური იპოვოთ, შეიძლება არ დაინტერესოს თქვენი კანდიდატურა და ამიტომ არის futur simple-ში. Construction avec le futur simple. როგორ გამოვიყენოთ ზმნების სტრუქტურა futur simple-ის დროს. Si ნიშნავს, რომ არის თუ. როდესაც ვიყენებთ sis, მას მოსდევს ზმნა présent, ან მოაწყო დროში, აუცილებლად უნდა მოსდევდეს შემდეგ მეორე ზმნა futur simple-ში. მაგალითად, si j'ai le temps, j'irai au cinéma. თუ მე მაქვს, ანუ ქართულად ეს ორივე ითარგმნება მომავალში, მაგრამ ფრანგულში საჭიროა, რომ ჩავსვათ პირველი ზმნა, რომელიც არის თუსთან აწყო დროში, ხოლო მეორე მარტივ მომავალ დროში. თუ დრო მექნება, მეწავალ კინოში. მაგრამ ფრანგები იტყოდნენ პირდაპირ მგვეთარგმნა, მე თუ მაქვს დრო, კინოში წავალ. ქართულად უფრო ლამაზად ჟღერს, დრო თუ მექნება, წავალ. Si les enfants sont malades, nous ne partirons pas vendredi soir. ბავშვები თუ ავად იქნებიან, ჩვენ არ გავემგზავრებით პარასკევს საღამოს. და ბოლოს, ils prendront le bus si la voiture ne marche pas. ისინი იმგზავრებენ ავტობუსით, თუ მანქანა არ იმუშავებს. შემდეგი არის quand. Quand ნიშნავს როდის. Quand plus futur simple, ანუ quand, შემდეგ მოსდევს futur simple, ანუ მარტივი მომავალი და ასევე მეორე ზმნაც იქნება მარტივ მომავალში.
განუსხომ ან vacances, როდესაც ჩვენ ვიქნებით არდადეგებზე, nous irons à la mer. ჩვენ წავალთ ზღვაზე. ნახეთ, რომ si სადაც იყო, ანუ თუ იქ გვჭირდებოდა პირველი აწმყო და შემდეგ მომავალი, ხოლო quand, როდესაც არის და ნიშნავს როდის, როდესაც, ამ შემთხვევაში ორივე ზმნა იქნება მარტივ მომავალ დროში. Quand je verrai Grégoire, როდესაც შევხვდები Grégoire-ს, je lui demanderai son opinion. მე მას შევეკითხები მის აზრს. შემდეგ არის espérer que, plus futur simple. ანუ ზმნა იმედოვნებ და იმედის ქონა და მომავალი დრო, მაგალითად, j'espère que nous pourrons partir. ვიმედოვნებ, რომ შევძლებთ გამგზავრებას. ანუ როდესაც გინდა თქვენი აზრი გამოთქვათ მომავალ დროზე, შეგიძლიათ თქვათ იმედი მაქვს, რომ j'espère que და განაგრძოთ თქვენი აზრი. J'espère que le vaccin de coronavirus sera bientôt distribué aux citoyens. მაგალითად, იმედი მაქვს, რომ COVID-ის ვაქცინა მოქალაქეებს შორის იქნება გავრცელებული. სად ვიყავით? Penser que და futur simple. Penser que ნიშნავს ფიქრობ, რომ და მომავალ დრო. ასევე როდესაც გამოთქვამთ თქვენს მოსაზრებას, რეკომენდირებულია გამოიყენოთ წარს მომავალი მარტივი დრო. მაგალითად, je pense que François sera très content de venir, მე ფიქრობ, რომ François იქნება ძალიან კმაყოფილი მოსვლით. და ბოლოს, croire que და futur simple. ანუ როდესაც ამბობთ j'espère que, je pense que და je crois que, ზმნა რომელიც მოსდევს თქვენს წინადადებას კარგი იქნება, რომ იყოს futur simple-ში, რადგან ეს იქნება ძალიან გრამატიკულად სწორი წინადადება. მაგალითად, je crois qu'elle viendra avec son mari. მე ჯერა რომ, მე მგონია რომ ის მოვა თავის ქმართან ერთად, ესეც არის ერთ-ერთი მაგალითი. Je crois que კიდევ ერთხელ არის მე მგონია. ეს ძალიან საალბათო ზმნაა და რაიმეზე თუ დარწმუნებული ხართ არ გამოიყენოთ. მაგალითად, თუ გკითხავენ ქშია, je crois que non, მგონი არა, ანუ არ ჩანს თქვენი პასუხი. ეს ამბობს, რომ მე მგონია, მაგრამ შეიძლება ცდებოდეთ. ამიტომ, როდესაც რამის დარწმუნებული არ ხართ, ვიყენებთ croire-ს. ანუ pense არის მე ვფიქრობ და აზრს ვერ შემაცვლევინებ ესე მარტივად. ხოლო croire არის უკვე ძალიან საყოყმანო აზრი, ანუ ან კი ან არა აზრი. მაგალითად, მეგობარი თუ გეუბნებათ წამოხვალ, je crois que non, მგონი ვერა. მაგრამ რა თქმა უნდა შეიძლება წახედეთ. სავარჯიშოებს რაც შეეხება, პირველ სავარჯიშოში დიალოგში, რომელიც წავიკითხეთ, გთხოვენ, რომ იპოვოთ ის ზმნები, რომლებიც არის ნაუღლები futur simple, ანუ მომავალ მარტივ დროში. მეორე სავარჯიშოში, მაგალითის მიხედვით უნდა გადაიყვანოთ ზმნები საჭირო დროში. რადგან უკვე ვნახეთ, რომ sis შემდეგ პირველი ზმნა არის აწმყოში, ხოლო მომდევნო არის futur simple-ში, პირველი მაგალითი გავაკეთებ, si tu pars tôt, თუ ადრე გაემგზავრები, tu seras à l'heure. არ დააგვიანებ, ანუ თავის დროზე მიხვალ. ანუ sis-თან ყველგან უნდა ჩაწეროთ présent, აწმყო დრო, ხოლო მეორე ზმნა რაც არია, ის მომავალ მარტივ დროში, futur simple-ში. მესამე სავარჯიშოში, choisissez la bonne réponse. შეარჩიეთ სწორი პასუხი. აქ უნდა ვიპოვოთ, რომელი ზმნა არის სწორი. იგივე ზმნა არის ერთ-ერთი ჩასმულია აწმყო დროში, ხოლო მომდევნო არის მომავალში.
უпроსტորად ჯერ არის მომავალი და შემდეგ არის აწმყო. და თქვენზეა დამოკიდებული, რომელ გავაწყვეტ რომ სწორია. შეგახსენებთ, რომ სისთან არის ყოველთვის présent და მეორე არის მომავალი. quand, რაც შეეხება სიტყვას quand, ორივე არის მომავალში. ნახოთ აქ თუ არის რაიმე უცხო სიტყვა. montagne, la montagne არის მთა. faire du ski არის თხილამურებით სრიალი. téléphoner ვიცით არის დარეკვა. le château ციხე კოშკი. un dictionnaire არის ლექსიკონი. la librairie არის ბიბლიოთეკა. და დანარჩენი ჩემი აზრით ყველა სიტყვა უკვე ვიცით. ეკუტე არის რა თქმა უნდა მოსმენა. მეოთხე სავარჯიშოში თქვენი თუნდა მოიფიქროთ გაგრძელება წინადადების. პირველი quand elle arrivera, როდესაც ის მოვა. მეორე s'il a le temps, მას თუ დრო დარჩა. მესამე si vous étudiez, თუ თქვენ სწავლობთ. მეოთხე s'il joue bien, თუ ისინი თამაშობენ კარგად. მეხუთე s'il ne fait pas beau, თუ კარგი ამინდი არ არის. მეექვსე s'il fait froid, თუ ცივა. მეშვიდე quand mes amis viendront chez moi, როცა ჩემი მეგობრები ჩემთან მოვლენ. si ce livre est intéressant, თუ ეს წიგნი საინტერესოა. და მეცხრე quand nous aurons un peu d'argent, ცოტა ფული რომ გვექნება. და მეხუთე როგორც წესი თავისუფალი კითხვებია. un jour, est-ce que ერთ დღეს est-ce que vous ferez le tour du monde? ერთ დღეს თქვენ სოფლიოს გარშემო იმოგზაურებთ თუ არა? est-ce que vous parlerez bien français? ერთ დღეს ისაუბრებთ თუ არა ფრანგულად კარგად? მესამე un jour, est-ce que vous acheterez une maison? ერთ დღეს იყიდით თუ არა სახლს? მეოთხე un jour, est-ce que vous écrirez un roman? ერთ დღეს დაწერთ თუ არა რომანს? მეოთხე un jour, est-ce que vous passerez à la télévision? ერთ დღეს გამოჩნდებით თუ არა ტელევიზორში? და un jour, est-ce que vous vivrez dans un pays étranger? ერთ დღეს იცხოვრებთ თუ არა საზღვარგარეთ? აქედან არ ვიცი რას უპასუხებთ, მაგრამ უმეტესობას გისურვებთ რაც არის დაწერილი და ასევე გისურვებთ წარმატებებს შემდეგ შეხვედრამდე.